გამარჯობა, დღევანდელი ფიტნეს ბლოგი არის მიმართული ძალიან კარგ ვარჯიშზე, რომელსაც ჰქვია ნახევარ ჩაჯდომა. ნახევარ ჩაჯდომები საერთოდ არის ძალიან პოპულარული ფიტნესის დარგში, როგორც რა თქმა უნდა ჩაჯდომა პლიეში ქალბატონებისთვის, ისე არის რა თქმა უნდა პოპულარული ფიტნესის დარგში ნახევარ ჩაჯდომებიც. სხვადასხვა სპორტის სახეობის წარმომადგენლები აკეთებენ აღნიშნულ ვარჯიშს და ეს ვარჯიში საერთოდ ფიტნეს ინდუსტრიაში დამკვიდრებული არის პაუერლიფტინგიდან და მას აქტიურად იყენებენ, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სპორტის სახეობის წარმომადგენლებიც. ძალიან საერთოდ დიდი ყურადღება ჩემი აზრით ექცევა ნახევარ ჩაჯდომებს ფიტნესის დარგში და საერთოდ არის ძალიან, ესე ვთქვათ, რთული ნახევარ ჩაჯდომის ტექნიკის სწავლა და დღეს აი მინდა რომ გაგიზიაროთ ჩემი ცოდნა ნახევარ ჩაჯდომებთან დაკავშირებით. მე თვითონაც აქტიურად ვიყენებდი ნახევარ ჩაჯდომს, როგორც როდესაც ვარჯიშობ პაუერლიფტინგს და ვარ საქართველოს ჩემპიონატის ვერცხლის მედალოსანი პაუერლიფტინგში IPF-ის ვერსიით, აგრეთვე რა თქმა უნდა სპრინტშიც მეხმარებოდა სისწრაფეში ნახევარ ჩაჯდომა. ვიღებთ ეს ტანგას. ვიღებთ ესე ვიდე ბეჭებზე და ვждები წკამზე. ესე ვაკეთებ ნახევარ ჩაჯდომს. ანუ ვაკეთებ სკამზე და მინდა გაჩვენოთ, რომ როდესაც ჩვენ ვაკეთებ ნახევარ ჩაჯდომს, ჯობს რომ სკამი იყოს აი ეს მიმართული, აი ესე ჯობს. დგებით და ვიწყებთ მოძრაობა საჯდომით. ვაგდებთ ესე საჯდომს უკან. იმ დონეზე ვაგდებთ, რომ მუხლი არ სდება წერს, ხოლო კუსლი არის სიმძიმის ცენტრი. წელი არათუ შემთხვევაში ეს არ უნდა მოხაროთ, კერდი უნდა იყოს წინ გამოწეული. თვითონ ვზგლიადი უნდა იყოს მიმართული ზემოთ. და ჩვენი ხედა უნდა იყოს ესე ზემოთ მიმართული და ესე უშდებით. შემდეგ ამოვდივართ. პოლიფტინგში ამ ვარჯიშს ჩვენ ვიყენებთ, რომ მოგვიძლიერდეს ჩაჯდომის მეორე ფაზა, ამოსვლის ფაზა. ჩემ მაგალითზე 93 კილოში მაქვს გაკეთებული 160 კილო ჩაჯდომი, ვინაიდან მე ფიტნესმენი ვარ და კარდიოსაც ვაკეთებ, მოგიხსენებათ რომ კარდიო ძალიან მაგრად აკეთებს საერთოდ ძალისმიერ მაჩვენებელს და მაინც არ არის ეს ცუდი შედეგი, როცა თითქმის სულ კალაკურს თამაშობ, ფეხურს თამაშობ, სპრინტიც ვარ დაკავებული, სტაიული სირბილითაც, ველოსპორტითაც კი და არა ცუდი შედეგი 160 კილო. ვაჯიშს 80 კილოს სამიანებს ვაკეთებდი. ეს პაულიში აძლიერებს ამოსვლის მხარეს, ესე რომ ვთქვათ, როდესაც ჩვენ ჩავივართ ქვემოთ და გვიძლიერებს, როდესაც ამოვდივართ ზემოთ, აი მეორე ფაზას. გვიძლიერებს მეორე ფაზას. აგრეთვე აღნიშნული ვარჯიში საერთოდ არის კარგი დამწყები მოვარჯიშეებისთვის, რომლებიც სწავლობენ ჩაჯდომას, მათთვის არის ეს ძალიან კარგი ვარჯიში. ვინაიდან საერთოდ რთული არის, როდესაც ახალ ბედა სპორტსმენს ასწავლი, ძალიან რთული არის ამ ბუქნების ათვისება, ვინაიდან ქუსლი ეწევა ზოგს, ზოგი შეიძლება წინ განმოვიდეს და მე მაგალითად როდესაც ვწუნათ მუშაობდი ფიტნესულ ბავშვში, სულ ვასწავლი ჯერ ნახევარ ჩაჯდომს. ნახევარ ჩაჯდომს რომ კარგად ჩვენ ვისწავლით, შემდეგ უკვე ფულ სკვატს კარგად გავაკეთებთ. ვიც საერთოდ სწავლა ჩაჯდომი, ჩემი აზრით ხდება ნახევარ ჩაჯდომიდან. ვინაიდან სკამი არის, ესე რომ ვთქვა, ჩვენი დამზღვევი და მაგალითად რომ ესე რომ ვთქვათ მოვარჯიშე ახალბედა გაეჭედოს და ვერ გააკეთოს, ველი მას მოეხმარება უფრო ვიდრე მაგალითად სკამის გარეშე, როდესაც გავაკეთებ, თუ ჩვენ არ ვიცით აღნიშნული ტექნიკის გაკეთება, რა თქმა უნდა შეიძლება გვისროლოს ესე შტანგა. რა შეიძლება კიდევ რა დავამატო, რომ აღნიშნულ ვარჯიშს მიმართავენ მაგალითად რაგბისტები, ხო, შერკინებაში როდესაც გებიან მიწოლის ძალას ავარჯიშებს კარგად აღნიშნული ვარჯიში და ძალიან ბევრი რაგბისტები მათი ბიოგრაფია მაქვს აკითხული და მათი ინტერვიუ რო აღნიშნავენ
რომ ძალიან მაგარი ვარჯიშია ნახევრად ჩაჯდომა მიწურის ზარისთვის კლასიკური სტილით მოჭიდავეები ხო, როდესაც ჩვენ ესე ვდგებით ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ფეხების ძალას, რომ მივაწვით მეტოქეს და საჯო პასივი არ მოხდეს ჩოგინში არ ჩაგვაყენოს ხო. აგრეთვე რა შეიძლება კიდე ვთქვა, რომ მაგალითად სიგრძეზე ხტომელებიც ხო, სამხტომში ვინც გამოდის ან უბრალოდ სიგრძეზე ხტომაში ხო, როდესაც ჩვენ გავდივართ უცებ უნდა დავაბიჯოთ ფეხი პლანკას და შემდეგ უნდა გადავხვდეთ. და ამას აქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას სიგრძეზე ხტომელებიც ხო, აკეთებენ. ბევრი სპორტსმენი ნახევარჩაჯდომსაც აკეთებს დაახლოებით არამხოლოდ 90 გრადუსზე და ათლად ბოლომდე არ ჩადის და 90 გრადუსზე ცოტა პატარა, არამედ მხოლოდ ხანდახან შემოიდებენ ესე და პატარა ესე მოძრაობებს აკეთებენ ბევრი სპორტსმენი და ეს უფრო ესე იგი მუშაობს ფეხები უფრო სტატიკურ მდგომარეობაში. საერთოდ ისეთი თემა არის, რომ ამაზე შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ ნახევარჩაჯდომების შესახებ. რა ვიცი, ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ ესეთ ჩემი აზრით აი ამ ვარჯიშს და ამ ვარჯიშს ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკავია ფიტნეს ინდუსტრიაში. აი, დღეს მინდოდა რომ გამეზიარებია ჩემი ცოდნა ნახევარჩაჯდომების შესახებ და ძალიან კარგი ვარჯიში არის. როდესაც ვარჯიშობ პაუერლიფტინგის პროგრამით ვიყენებ მე აღნიშნულ ვარჯიშს და როდესაც მაგალითად გავდივარ ევროპული ჩემპიონატზე სპრინტში, ორი თვით ადრეც ვიყენებ აღნიშნულ ვარჯიშს, ვინაიდან კარგ ძალას მაძლევს ესე ვთქვა ფეხებში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის. ჯესი. მინდა გადაგიხადოთ ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჯესი.